გამარჯობა. ვიღაცამ პატივი დამდევით და აი ამ გიორგი გამსახურდიას, ზვიად გამსახურდიას შვილს რამე ჩაუდეთ რა საინფორმაციო ღრუში. ახლა გამოვიდა და ბიძინა ივანიშვილის გამპრავებელი რა. იძახის, რომ თურმე ბიძინა ივანიშვილის შესახებ, ბიძინა ივანიშვილის ენით გაკეთებული განცხადება, რომ ქართველებმა ბუდიში უნდა მოუხადონ ოსებს და აფხაზებს, ეს ყოფილა მისი მხრიდან მოზომილი სახელმწიფოებრივი განცხადება და იქ კუდები ვართ ჩვენ ყველა, ვინც მაგას ვლანძღავთ და რა ვიცი ხა რა უნდა გითხრა. კარგად თქვა ბაბუაშენმა კონსტანტინე გამსახურდიამ, ზოგიერთზეო გენი ისვენებს. აი მაგალითად ესეთი სუბიექტი ხარ შენ, რომელზეც გენმა დაისვენა. რა უნდა გელაპარაკო ბიჭო? მამაშენი მოკლეს პუტჩისტებმა. და შენ იმ პუტჩისტებს უძვრები ტრაკში და ლოკალ. ტრაკში უძვრები პუტჩისტებს. ბიჭო, მამაშენის იდეას, მიუხედავად იმისა, რომ ცხონებული ზვიად გამსახურდია გარდაიცვალა, კი არ გარდაიცვალა და მოკლეს რა, იმ ხალხმა სხვათა შორის შენ რო დღეს ტრაკს ულოკავ. დღემდე ემსახურებიან და ამ იდეით ცხოვრობენ და შენ პუტჩისტების მიერ მოკლულ მამაშენს დღეში კლავ 1000ჯერ შენი მოღალატეობრივი უღირსი საქციელით. როგორ შეიძლება კიტოვანის ძაღლის გამსეირნებელი, რომელიც სამეგრელოს ატერორებდა, კობალაძე ქოცებს ვეტერანთა დეპარტამენტში უზის და კაი ბიჭად მოაქთავი და შენ გამოდიხარ და ამათ ხელისუფლებას უჭერ დღეს მხარს და ტრაკში უძვრები რაღაცა კაპიკების გულისთვის. შენი წარსული კიდე ყველამ ვიცით. ყველამ ვიცით აბსოლუტურად და არაფერს არ ვამბობ იმაზე, რომ ქოცების მიერ გაუბედურებული შენი ძმა, ცოტნე გამსახურდია, რომელიც ღმერთმა კარგად ამყოფოს და გამოაჯანმრთელოს, მაგრამ სამუდამო ინვალიდად დატოვეს, იმიტომ რომ ვერ შეირიგეს შენსავით და ვერ გახადეს ტრაკილოკიად, ხო? და შენ ეს ყველაფერი უყურებ, იცი და აი ესეთ რაღაცეებს კადრულობ და გონია ამას ვერავინ ვერ უყურებს. ჯერ იმ ნაცების დედაც ვატირე. ნაცების დედაც ვატირე, რომ ვინმემ არ გაბედოს და არ თქვას, რომ ამას იმიტომ ამბობს, რომ ეს პრონაცია და რაღაცა. ნაცები თავის დროზე იყვნენ გასასამართლებელი, მაგრამ იმ ტიპმა დღეს რომ შენ რო ტრაკში უძვრები, ნახევარი სანაცეთი გახადა დღეს საქოცეთი. და ესეთი ძალები მოგწონს შენ, ზვიად გამსახურდიას შვილს. პირველ ჯერზე იყავი მაგრად საფურთხებელი, როცა თქვი, რომ ივანიშვილის ხელისუფლებაო ზვიადის და მერაბის იდეების მომხრე ხელისუფლება არისო და ვინც პატივს ცემსო მამაჩემისო და მერაბის ხსოვნასო, აგერო ბიძინა ივანიშვილს შეუძვერითო ტრაკშო, მაშინ ქონდა შენ მოსათხოვი. საერთოდ გარეთ ვერ უნდა გამოდიოდე სირცხვილით. ბიძინა ივანიშვილი ვინ არის? აი შენნაირი ნაძირლები რო არ აძლიერებდნენ და მერე ჩვენ გაგვიკვირდება, რომ ვიღაცა მსოფლიო ჩემპიონი იყიდა და ჩაიდო ჯიბეში და ვიღაცა კიდე შტანგისტი და რეკორდსმენი ყავს იქ თავის პოლიტიკურ სიაში. მე მაგრაც მიკვირს, რომ აი ესეთი წარმატებული ლაქია რო ხარ, მაგათ სიაში როგორ არა ხარ. ხედავ, შენი ტრაკილოკიობით იმ მოცეულშიც არ შეგიყვანა, თვითონ რო ძალიან მიახლოებული ტიპები ყავს. დადექი ახლა და იყავი მაგ ხურდების მონა. როგორ შეიძლება ახლა შენ და ზვიად გამსახურდიას ერთი სისხლი გქონდეთ. ამიტოა, რომ ადამიანი ყოველთვის იდეით იცნობა, მისი პირადი ღირსებით და არა ფეოდალური რაღაცა გადმონაშთებით და სისხლით და ხორცით და რაღაც. სასურველია სისხლი და ხორცი და გენეტიკა იმ იდეის და იმ სულის მიდრეკილი იყოს, რომელსაც ეროვნული აღიარება აქვს, მაგრამ არ შედექი, დაისვენა შენზე გენმა და ეგა. შეყვერო შენ იმაზე დიდი სამარე რა უნდა იყოს, შენი ხორციელი მამა რო ზვიად გამსახურდიაა და შენი სულიერი მამა ბიძინა ივანიშვილი. მიდი მიაკითხე და გვარსაც მოგცემს და გადაიკეთე გვარი გამსახურდიადან ივანიშვილზე, რა პრობლემაა? შენაირ ნაბიჭვრებით სავსე ყავს მთელი პარტია.